როგორც მოიცით, ქართული ოცნების გუნდი ეხმაურება ჯანდაცვის სამინისტროს მოწოდებას და დღეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციის ინიციატივით მიმდინარეობს სისხლის დონაციის აქცია. დღეს 100-მდე ადამიანი გაიღებს სისხლს, რათა შევსება მოხდეს სისხლის ბანკის ქვეყნის მასშტაბით. პროცესი, რა თქმა უნდა, შეთანხმებულია ჯანდაცვის სამინისტროსთან და მიმდინარეობს ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებით. უნიშნოვანესი აქცია ზოგადად და ითვალისწინებს ამ ძიმერთულ პერიოდში პანდემიის დროს მაქსიმალურად დაეხმაროთ ჯანდაცვის სისტემას და მუნიციპალიტეტი მომავალშიც აქტიურად გააგრძელებს თანამშრომლობას ყველა იმ დაწესებულებასთან, რომელსაც სურვილი ექნება, რომ მიიღოს ესეთი ტიპის აქციებში მონაწილეობა. მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და ყველა მოქალაქეს მადლობა გადაუხადო და ასევე ჯანდაცვის სისტემის ყველა წარმომადგენელს მადლობა ვუთხრა ამ ძიმე დროს მათი თავდაუზოგავი შრომისათვის.